მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. ეთერშია გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც წარუძღვები მე, ნიკოლოზ ჯავანაძე. ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას, რომელიც ეხება საშინელ ტრაგედიას, რომელიც მოხდა 28 წლის წინ, 1992 წლის 3 მარტს, დედის დღეს, მოკლეს 10 შვილის დედა, იზო ქურხული, რომელსაც მოუკლეს მეუღლე და 5 შვილი გარდაიცვალენ აი ამ ბანდფორმირებების შედეგად, რომლებმაც ბანდფორმირებებმა მაშინ გაანადგურეს თორაძეების ოჯახი პირწმინდად, თითქმის საურ და იზო თორაძეები იქნა მოკლული მანქანაში და მათი შვილი ლაშა, შემდგომ იმე და კახა, ზაზა, პაატა თორაძეები დაცხრილული იქნენ მაშინ შეერაღებული ბანდფორმირების მიერ. გადარჩენილი იქნა მხოლოდ გოგოები, არასრულწლოვანი გოგოები, რომლებიც 4 გადარჩნენ. როსაუბრობ 10 შვილის მეტი, 1 შვილი ამ ტრაგედიამდე გარდაეცვალა ოჯახს, დარჩნენ 9 და 5 მათგანი, სწორედ 5 შვილი, აი ამ სწორედ შეტაკების დროს, რომელიც განახორციელა შეერაღებულმა ბანდფორმირებებმა, ლიკვიდირებული იქნენ დედის დღეს. ჩვენ ვაგრძელებთ ახლა აი ამ მასალაზე მუშაობას და ჩემთვის პირადად ეს არის ძალიან მძიმე, 6 წელია მე მიმყავს გადაცემა ობიექტივზე და არასდროს არ გამჭირვებია გადაცემის მომზადება იმ კუთხით, რომ ძალიან ემოციურად, ძალიან რთული არის ისაუბრო იმ ტრაგედიაზე, რომელი ტრაგედიაც მე მგონი საქართველოში არც მომხდარა. Და ვაგრძელებთ ინტერვიუს ერთ-ერთ გადარჩენილთან, რომელიც გადარჩა ამ საშინელი ტრაგედიის შემდგომ, თორაძეების შვილთან, თამუნა, თამარად არის ცნობილი საზოგადოების მიმართ, და თამარ თორაძესთან ინტერვიუს. Ну, ПТР-ი მოაყენეს, რა ხდება, რატო ვერ ვიგებთ რა ხდება. Ну, კახამ იმედო მოანაში ხო არ ვიქნებით ჩამალულები და ხო არ მოუხდებით, თუ ამოვედი თვანიდან. დაბნეულები ვართ, ეხლა ვერ ხვდებით რა ხდება. მანამდე აი ძალიან ახალი დაწყებულია ეს ყველაფერი უკვე, რომ მანქანები გაყიდეს და ავტომატები იყიდეს და ეს იარაღები და ტყვიებს აგროვებენ და რაღაცა შეაგროვეს. ხალხს ეგონა, რომ ძალიან ძალიან ბევრი ქონდათ, მაგრამ იმასთან შედარებით, რაც ახლა ჩვენ გვებრძოდნენ, იმასთან შედარებით ალბათ არაფერი არ იყო, მაგრამ ხო, რაღაცა მოაგროვეს. კი. რაღაცა რაკეტებიც ქონდა, რაღაც ქონდა. კი, ქონდა რაღაცეები მოაგროვეს. მეზობელი შემოვიდა და დროზე დაცალეთ, სახლი გაიქეცით, დაიმალეთ, უკვე პანიკა, ბეტერი მოაყენეს, აცხადებენ ქვემოდან, რომ დაცალეთ корпуსები, უნდა ავაფეთქოთ. და ჩვენც ვცლით, რავი, გავდივართ ქვე. აი ამ საშინელ ტრაგედიას, როდესაც ყובה თამარ თორაძე, შეესრო რამდენიმე მეზობელი, ერთ-ერთი გახდათ ნოდარ მალაფერიძე. გაიგო საქაურობა ფორმიანი და რა ვიცი ესეთ ხალხით, იარაღიანი ხალხით და ქვემოთაც რაღაც ესეთი ტექნიკა მოაყენეს რაღაცა და პროკურორი მოიყვანეს, ვითომ პროკურორი რაღაც ქაღალდს ნაგლეჯი მაჩვენეს, ვითომ პროკურორად უფლება, ესე იგი ფსევდორად ორდერებით რა. Ну, вот вот ещё там, да, всегда гаправება უნდათ იმის, რომ აი ყველაფერს ვაგირებთ კანონიერად. Да ну, аим криминалებთან შერწმუნა машинделმა სახელმწიფო სტრუქტურებმა, რომლებიც ასევე კრიმინალებით იყვნენ დაკომპლექტებული, დაიწყეს ოჯახის განადგურების პროცესი. ჩავდივართ, არც გვიფიქრია, რომ სადმე უნდა დავიმალოთ, იმიტომ რომ ვერც ვერავინ ვერ მიხვდა, რომ ანუ მე რო ვამბობ ჩვენ, მე გულისხმობ კახასაც, იმიტომ რომ კახასაც ეტყობა, რომ არა დამნაშავე, როცა ადამიანი სადღაც გარბის ან იმალება ან რაღაცა და ქვემოთ ჩადის, რომ დედა იქნება გული უცემს რომელიმე პოსიო, იმიტომ რომ არავის არაფერი არ დაუშავებია ეგეთი, რომ ჩვენ უნდა მოვეკალით. და ჩვენ მოგვიკლეს მშობლები და კიდე ჩვენ მოგვაკითხეს ამ ბოზებმა, ო იმედო იძახის, ანუ პოლიციამ მოგვაკითხა ჩვენ ესე დავასკვენით, როგორც ზაფხულში რო ესროლეს ჩემ ძმებს და მოგვაკითხეს, ისე კიდე მოგვაკითხეს. ისევ ჩვენებს ესროლეს და ისევ ჩვენ მოგვაკითხეს დასაჭერად. ანუ ესეთი შთაბეჭდილება დარჩათ ჩემ ძმებს, როგორც მივხვდი. და ნუ ვერ გავიგეთ რა ხდებოდა და ჩავდიოდი ქვევით და მეზობლებმა სად მიდიხართ, მოკლავენ ზევითადითო.
და ჩვენც ინსტინქტურად ზევითავედით, მე რომ ვიღაც მეზობელმა აქ დაიმალეთო და აი ეს ეს სულ შემთხვევით აღმოჩნდით ერთ-ერთ მეშვიდე სართულზე. სულ მარტო. კარები არ იკეტება სახლის, ვერაფრით ვერ ჩავკეტეთ. ღია კარებში ხო არ დავიმალებით ერთმანეთს ვეუბნებით. Ну, იმედ ვეუბნება კახას. არა ხო ვერ დავიმალებითო. გავაყიდეთ კარები და გამოვედით გარეთ. ისევ ქვევით ჩავდივართ. სად მიდიხართო ვიღაც გვეუბნება მოკლავენო. სხვა მეზობელი გვეუბნება ჩვენთან შემოდითო და სხვა მეშვიდე სართულზე სხვა კარებში აღმოჩნდით. იქ დავიმალეთ. იქ მარტო ქალია თამრიგო ორი ბავშვით. ძალიან პატარებით, 2 წლით და რაღაც. Ну, ამ ქალმა გაიგო რაც მოხდა. არ ვიცი რამდენი საათი გაგრძელდა. კახარეკავდა ყველგან, სადაც შეეძლო. რუსეთშიც დარეკა, გელაზეთი დაიწყეთო. ეს მგელაზე იყო ალბათ თავი რაღაცის ამ ბოროტების. Ну, რაღაცეებს ლაპარაკობდნენ ჩუმად იმედო და კახა. ხატებთან მივიდა, ლოცულობდა, ბირჯვარს იწერდა. არ ვიცი მართლა, არ ვიცი რამდენი ხანი გაგრძელდა. დროსაც ვერ ხვდები, იმიტომ რომ მარტი იყო, ну, დაბნელდა. ანუ დაბნელებაზეც დროს ვერ ხვდები, იმიტომ რომ აჰა, 6 საათი. მაგრამ ალბათ უფრო მეტი დრო გავიდა. ერთი მეზობელი ადიოდა, ჩადიოდა, ადიოდა, ჩადიოდა, ამბებს გვაგებინებდა, თქვენ სახლში შედიან, გაქურდეს ყველაფერი, ესვრიან ყველაფერს, გადმოყარეს აივნებიდან ლეიბები, ну რაღაცეებს გვიყვებოდა, რა ვიცი, რაღაცეებს რაც ხდებოდა, მთელი კორპუსები დაცალეს, ქვემოთ პოლიციას გადაუტენეს, პოლიციამ თქვა რომ ჩვენ დავიჭერთო, რატო კლავთო. ვისე უბნებოდნენ, ოღონდ არ ვიცი, ალბათ მხედრიონს. რატო კლავთ ჩვენ დავიჭერთო, იმათო თქვიათ რომ ჩვენ თქვენი საქმე ეს აღარ არისო. აღარ არის ეს თქვენი საქმეო. და ну მე გესმის კაკუნი ფანჯარაზე. ხო, მანამდე. მანამდე რა მოხდა, უფრო სწორად ეს უნდა მოყვე. სახში ქონდა ეს მთელი არსენალი იარაღების, რაც ქონდა. კახა მეფიქრა, რომ ეხა ისევ მოდიან ჩვენ დასაჭერათო და რატომღაც გადაწყვიტა, რომ ეს იარაღები სახლიდან გაეტანა. და მე ძალიან გაუბრაზდი ახლა, მე 13 წლის ვარ, გიგვიკვირდებათ, მაგრამ აბსოლუტურად ძალიან გაბრაზებული ვარ, იმიტომ რომ мама იძახდა, რომ წავიდეთ ქვეყნიდან. ბიჭებს ქვეყნიდან წასვლა არ უნდათ და უკვე ყველაფერი ეს ხდება. რაც თქვა мамаჩემმა, მე ამ ყველაფერს სურათს რეალურად ვხედავ. და ვიძახი, რომ არ სად მიგაქვთ ეს იარაღები? არაფერი არ მიგაქვთ. ჩავიკეტოთ და ვიომოთ. და კახა იძახის, რომ არა, რა უნდა ვიომოთ, ბავშვები დაიხოცებიან და მეზობლები. ბავშვები გაუშვათ. მეზობლები გაიყვანენ, კორპუსი დაცლილია და ვიომოთ. მე მზად ვარ, რომ ვიომო. იმიტომ რომ ჩემს ცხოვრებას აზრი აღარ აქვს. და რაღა აზრი აქვს, ვინ გადარჩება, რა გადარჩება. ჩემთვის აღარ აქვს, მაგრამ ნუ კახასთვის აქვს. და კახა ამბობს, რომ არა და გააქვს ეს იარაღები მეზობელთან. და აღარ გვაქვს, ხელში არაფერი აღარ გვაქვს, იტოვებენ მხოლოდ ორი იარაღს. კახა იდებს ერთს და იმედო მეორეს. და გავდივართ ამ მეზობლებში თუ რავი სადღაც და ვართ ახლა უკვე მეზობელთან მეშვიდე სართულზე როგორც თქვი ამ თამრიკო მეზობელთან და ეს მეორე სხვა მეზობელი თამარი თამარა მოდის ამოდის ჩადის ამოდის ჩადის და ცოტა ხანი ბოლო მომენტში იძახის რომ ბიჭებო იარაღებით ხართ და ნუ ბიჭებიც ეუბნებიან რომ კი გვაქვს მაგრამ არ გამოვიყენებთ ახლა აქ მაგრამ რა იცი რა ხდება გვაქვს. და ნუ მოილაპარაკეს კახამ და იმედომ რომ არანაირად იარაღის ქონა არა გვაზრი, იმიტომ რომ ბავშვები თვართ. ბავშვები არიან, მეზობლის სახლში ვართ, ვერ გამოვიყენებთ და ამ ქალმა მე წავიღებო. შეგინახავთო რომ რამე არ მოხდესო. მანამდე იძახის ეს ქალიც ნუ სახლში თხოვდა, მანამდეც მეც უთხოვდა რომ მოდი გაგაპარებთ, სანამ არის მაგის საშუალება რომ გადაგმალოთ და გაგაპაროთ, მოდი გაგაპარებთ. მაგრამ არა, უარზე არიან სასტიკზე, იმიტომ რომ მე ამ გოგოებს და ბავშვებს მიაყენებენ შეურაცხყოფას, გაუკეთებენ ყველაფერს, რომ ჩვენ გამოჩდეთო და არა, უარი თქვენს ჯობია რომ ჩვენ დავხვდეთ თუ მოვლენ, ვიდრე ჩვენი ბავშვები შერჩეთ. და არაფერ არ დაიმალნენ.
ხან ლოგინში ლოგინი იწევა, იქ დაგმალავთ ამეზობელმა უთხრა ხანის, ნუ არა. ეს იარაღები რო გაატანა ძალიან მალევე ფანჯარაზე მოგვიკაპონეს. უკვე ფანჯრიდან რო კარები გააღებთ, რომ ლიმონკებს შემოყრით და ყველა დაიხოცებით, ვიცით რო აქ იმალებით. აუქნათ ბიჭებმა. კახამ გააღეო კარებიო, თამრიკო მეზობელს უთხრა რა უნდა უქნათ. თამრიკომ გააღო კარები ბიჭექით ჩვენ ყველა ლოჯი, ლოჯი ერქვა ესეთი ოთახი იყო. სავარძელი იდგა ესეთი ბიჭექით ყველანი, პატა დავმალეთ თითქოს პატარა ძმა 15 წლის, ზემოდან დავეფარეთ გოგოები. მე და პატარა დავეჯექით ყველას ზემოდან, ეს დანარჩენი მაიკო, ნინო, ეს რაღაცნაირად გავნაწილდით. აქეთკენ თამრიკოს შვილები, პატარები, 2 წლის და 3-4 წლის ბავშვებზე მაქვს საუბარი. თამრიკო მეზობელმა ისიც კი შესთავაზა ჩემს ძმებს, რომ პატარა ბავშვები დაიჭირეთ და მაინც არ გესვრიანო და ისე ეწყინათ ჩემს ძმებს, ისე ეწყინათ, რომ ჩვენ ბავშვებით არასდროს ვერ გვისპეკულიანტიო. ძალიან არესია მონად, მაგრამ ეხლა ნიკოლმა თავისით სანა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა, რა მადლობის მეტი რა მეთქმის და გვეხმარა. ხო და მესმის ხმა, კარები გააღო ამ ქალმა და თორაძეები აქ არიანო და ჩაწიეთო ავტომატები, ბავშვები არიან და შეეშინდებათო, რა არიო ესო, ეს ქალი იძახის და თამრიკო და ხო შემოვალთ და წავალთო, დავხედავთო რა ხმა მესმის და აქ ვართ, აქ კახას ხმა, კახა ეძახის, აქედან ერთ ოთახში ვართ და აქ ვართ, აქ ცარიელები ვართო რა. შემოლაგდნენ ახლა და ეს ავტომატი გადმოწია ჟორიკაროროა. ბიჭო, აწიეო კახამ ესე დაუჭირა, ცარიელები ვართ, რა შვებიო და იმის მაღალი იდგა გძელი რა კიდე მეორე და იმან ჩამოწია და იმედოს და კახას მიუშვირა და უკვე რო დაასუსტა ეს კახა მეორემ, რო ამაც გადმოწია და გადაუვარა ავტომატით რა. ნუ ბუღი დადგა, რა თქმა უნდა, ეხა ამ პატარა სივრცეში ოთახში ეს ბუღი დადგა და მთელი ბუღი ედგან ჩემი, მე ჩემი ხმა მესმოდა ყველაზე მეტად და ავტომატის ხმა, სხვების ხმები არ მესმოდა და კახას ყვირილი მესმოდა, რომ არესროლო და გადაეფარა თავიდან იმედოს. ნუ მერე ვხედავ, რომ ძირს დაეცნენ ორივე. უფრო მეტად რატომღაც კახას უყურებდი ალბათ, იმიტომ რომ ჩემს წინ იყო უფრო კახა ვიდრე იმედო. და უკვე ორივე რო ძირს ყრია. როა იღებს შორიკა იარაღს და ესე ყველას გვიმიზნებს, ესე გვიყურებს, ესე. და რო რწმუნდება, კაცი არ არის არავინ, ქვემოთ წევს და ესე აცრის მკვდარ კახას. ნუ იქითკენ სხვამში ესრულა იმედოზე. და ტოვებენ ცოთახს გარბიან და გარედან კიდე მესმის ეს სროლები, რომ აი დაამთავრეს რა, აღნიშნავენ. ბიჭი გაჩნდა რა, თავიანთ ის აღვთ. მერე ვდგები, მე ხვდები რომ მორჩა. ადგა ჩემი პატარა ძმა. იმედოს თან დაეცა და იძახის რო თამო იმედო მკვდარია, ტვინი ასხი ძირსო. ხო და მივხვდი, რომ სრულიად მარტო დაურჩი. უფროსი აღარავინ აღარ იყო, ნუ პაატა იყო, მაგრამ პაატა მივხვდი, რომ ძალიან, ნუ პაატაზე ცალკე ნერვიულობდი, ახლა ამობრუნდებიან მეთქი, იმიტომ რომ მივხვდი, რომ მამა ჩემი სიტყვები დამიდგა მეც წინ, ისევე როგორც კახას და ყველას ჩვენთანგანს, რომ დახოცავენ ყველა ყველას ვაფშე რა. და ნუ ავდექი ხა კახა პაატა იძახის, რომ კახას იმედოს თვალები დაახუჭა, კახას შენ დაახუჭეო მე მეუნება და მე უკვე ვფიქრობ, რომ კარები დავკეტო, რომ ისევ მოვლენ. თამრიკოს ხმა არ მესმის, ვფიქრობ თამრიკოც მოკლეს და თამრიკო იქ გდია დაჭრილი გარეთ, ნუ შემოსასვლელში, ჰოლში. ვახ, ვფიქრობ შენ როგორ მოგხვდა, ჩვენ არ მოგხვდა და შენ როგორ მოგხვდა, მეთქი დავხედე ფეხზე და ნუ არაფერი, მეთქი შენ გადარჩები. ეხლა ვფიქრობ, ალბათ ყველას დააინტერესებს, თუ როგორ იხსენებს ეს დაჭრილი მეზობელი თამარ მოდოდაშვილი აი აღნიშნულ ტრაგედიას. თავაზე კახას მიჭებს, რომ დავმალავდი საწოლთან, საწოლის ქვეშ ადგილი იყო, ლეიბები მეწყო იქ და ამოვიღებ მეთქი და
დაიმალეთ იქ თქოდა, არაო, არაფრით არ ქნეს. მე უკვე მუქარები იყო კარებზე ბრახონი და ამიტომ კახამ გადაწყვიტა რომ კარები გაეყო. გავაღეთ კარები, შემოვიდნენ და ორი იღბიანები და ესროლეს იბედას და კახას და მე ფეხში დავიჭერ, დანარჩენები ყველა გადახრჩენ. Ну, а ესეთ საშინელი ტრაგედია განვითარდა, დაცხრილულ იქნენ დედმამა, ძმა, მანამდე ლაშა, იმედო, კახა და მიუხედავად იმისა, რომ ეს მოხდა, а ესეთი ესეთ საშინელება კიდევ გრძელდებოდა, ისე იგი აღვირახსნილი მოქმედებები აი ამ ბანდ ფორმირებების ხრიდან. Ехала фикро карები ჩავკეტო რომ გადავრჩეთ ვინც ვართ რავი თუ რა წრია გამ გადარჩენას მაგრამ რაღაცნაირად პასუხისგებლობა ვიგრძენი უკვე დარჩენილებზე მე და ვცდილობ კარი ჩავკეტო ეს კამკარებსაც ვერ ვკეტავ არიკეტება რა ვიცი მე რატომღაც არიკეტება როგორღაც მე ჩავკეტე ჩავკეტე თუ არა მობრუნდნენ და აბრახუნებენ და ნუ თამრიკო მაგარ გავაღებო ამოგხოცავენ ყველასო ნუ ყველას გვეშინია უკვე ხან შკაფში დავიმალეთ ხან რავი რა არ გავაკეთეთ რა მაგრამ არ ვაღებთ კარებს მოგროვდნენ მეთქი მოიცადეთ მოგროვდნენ ბევრი ხალხი მოგროვდეს უკვე იციან რომ სახში მყრები ყავს ხო რა სიზავენ ნუ უკვე რომ გავიგე ნაცნობების ხმები რომ გავიგე უკვე ჩემი ძმების მეგობრების კლასელების და ასე შემდეგ უკვე დავდექით ესე თანმიმდევრობით დაბალი მაღალი ცოტა მაღალი ცოტა ესე რომ დავენახეთ ვინ ვიყავით რომ ბრმათ არ ესროლოთ და უკვე თამრიკოს უთხარი ამ მეზობელს რომ გააღე ისე რომ რაღაც რავი აი მოლაპარაკებით გავაღეთ კარები რომ არ ისროლოთ მარტო ბავშვები ვართ გავაღეთ კარები და საწრაფოდ შემოვიდნენ ეს ისინი და რატო დახოცეთ ეს ჩემი ძმის მეგობრები ჩხუბობენ ბიჭებს იარაღები არ აქვთ და ნუ მთელი ეს რაღაცეები და ვაწყნარებ ამ ბიჭებსაც რომ თქვენც არ მოგკლან მეთქი გაჩერდით დამშვიდით რაღაც არ ვიცი რას ვაკეთებთ გავგიყვანეს გვერდზე სადაც კარი არ იკეტებოდა მანამდე რო გითხარით რომ ვერ ვკეტავდით კარებს იმ მეზობელთან შევედით ნუ რა თქმა უნდა ეხლა ტირი ვართ ცუდათ ვართ რა ვიცი შოკში ვარ ყველაფერი გჭირს ძალიან ბევრი ხალხი და ეს სამთარაძე გოგა მოდის ავტომატით და რა გატირებთ გონგო ძმები ვერ აღზარდეთ ну, არ ვიცი გოგა სამთარაძეს თუ ვინმე იცნობს, მე ხვდება ვიზე ვლაპარაკო. თვითონ როგორი აღზრდილია საერთოდ. ну, кай იქ ვიღაცეების სახეები, ისეს და პატას ვთხოვ, რომ გვერდიდან არ მომშორდეს, მაგრამ არ ვიცი როგორ რანაირად მომაშორეს. ტუალეტში შეტენეს მეზობლის და იარაღი დაადეს და კლავენ. ამ დროს ვიღაცა გადაეფარა და ეუბნება რომ ჩერეს მოიტროობ. ამ ბავშვს ვერ მოკლავთ, რატო კლავთ? ისე ვიღაც ფორმიანი რა, ანუ ვიღაც თვითონ. და იმიტომ რომ გაიზდება და დედას გვიტირებს, უხეშად რა უფრო. და უნდა გვიტიროს მე რატო ვართ აქ, რა ხდება ვაფშე, რატო მოკლეს ეს ხალხი და რა ოპერაციაზე ვართ, ამ ოპერაციას ვინ ასრულებს, ვინ გასაბრძანება და რატო ვართ აქ? ну იქ ვიღაც ლანის შემოვარდა და სინიაკებული პატა გადარჩა მოკლეთ არ მოკლეს გამოვიდა პატა როგორც იქნა გამოიყვანეთ ხალხში გაირია ის კეო ლანჩავა შემოდის ახლა კომენდანტის უფროსი აი ზვიადისტები რო იყვნენ მაგან ქნა ეს ყველაფერი იძახის რა ზვიადისტები ვაფშე რა შუაშია ვიძახი შოკში ვარ ეს რეები ხდება ეს დია გელალან ჩავ ალბათ გახსოვთ ადამიან ეროვნული გვარდის ერთ-ერთი მეთაური იყო და ის მონაწილეობდა ზვიად გამსახურდიას დამხობაში კანონიერი ხელისუფლების დამხობაში და განსაკუთრებული სისასტიკით არბევდა იმ მიტინგებს რომლებიც მაშინ იყო მაშინდელი ხუნტის წინააღმდეგ და მერე შემდგომში დაუფასდა მას ყველაფერი შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეც გახდა და ანუ ადამიანი რომელიც სანამ პუჩი მოხდებოდა და გადატრიალება მოხდებოდა ადამიანებს პირდებოდა მაგალითად რომ ის პირიქით ხალხთან იყო და ხალხს დაიცავდა და როგორ დაიცვა ხალხი აი დავინახეთ აგერ თორაძეების ტრაგედიით ჩვენ არავის არ გავაკეთებთ ჩვენ გევარდთ ხალხთან
ჩვენ ინტერვიუაშიაც დაიწერა, რომ ჩვენი საქმე არის ჯერ ხალხი და შემდეგ პრეზიდენტი. იმიტომ რომ ჩვენ ფიცი მივეს არა პრეზიდენტს, არამედ ღვთისა და ერის წინაშე. ჩვენ ვიცავთ მარტო ხალხს და თუ ხალხს დაარწყავთ ვინმე, მაშინ ყველა ჯარისკაცი, ვინც აქ არის უკანასკნელ მდიმამდე, ვიბრძოლეთ იმ ხალხის. დიახ, როგორ იცავდა გელა ლანჩავა ხალხს და ეგერ ერთ-ერთ ოჯახს დავინახეთ. ფათაშორის თითქმულები ამბობენ, რომ პეტერიც მიიყვანა და თამარ თურაძე საუბრობს, რომ საუბრობდა იმ შესახებ, ეს კორპუსი უნალაფეთქოთო ჩვენო საერთოდო. ნუ ძალიან დიდი ესეთი სამხედრო შონშტრეტელობა და გამჭრიახობას იჩენდა ის საკუთარი ხალხის წინააღმდეგ ბრძოლაში და ესეთი ხალხით იყო მაშინ დაკომპლექტებული სახელმწიფო სტრუქტურები მოკრიმინალო ადამიანებით. და გელა ლანჩავას საბოლოოდ, როდესაც შევარდნაძე ჩამოვიდა, წყალში ჩაეყარა ეს ყველაფერი ამაგი, ქუჩაში დატოვეს და საკუთარი სიკვდილი დაასრულა სიცოცხლე, მაგრამ ისეთი სიკვდილით, რომ საზოგადოების მხრიდან ის ნამდვილად კარგი სახელით არ შესულა ისტორიაში ის, რაც მან გააკეთა. Ну, გავაგრძელოთ ეს საუბარი და შემდგომში უკვე პროცესები ცოტა უფრო დრამატულად მიდის და ამაზე კონკრეტულად ჩვენთან ინტერვიუში საუბრობს თამარ თორაძე. ბაიზები. არადა ლანჩავა დაპირდა ჩემ ძმას ლაშას. ნამცესას ნათესავი იყო, რომ თითქოს უნდა დახმარებოდა. მითხარიო, ვინ იყვნენო ყველა სახელებიო, ვინ მომიკლა ნამცეცაო. და მაგ ბოროტებს მე გაუსწორდებიო. და ლაშა მითხრა, რომ ეს ჩვენი საქმეაო, ბოროტებთან ბრძოლა და მე ვერ გეტყვი მაგეებსო. მე სახლში ვაპარაკობდნენ, რომ ჩვენც არ ვიცით წესიერად ეს ბოროტები ყველანი ვინ არიან და ვის რა უთხრათო. სახელებზეც არ იცოდნენ ყველა ფაქტიორად და ყველაზე საშინელება ეგ იყო, რომ არც იცოდნენ ვის ებრძოდნენ წესიერად. ხო და მე შემოვარ და ეს ვიღაც დასინიაკებული. ვინ მოკლაო? შენი ძმები დაინახე, ვინ მოკლაო? Ну, რა თქმა უნდა, ვთქვით იქ რომ ასკებით იყვნენ, არ დაგვინახია. იქ ყველამ თავი გავიშტერეთ, ეხა ვინ იტყო და ვინ დავინახეთ, რა დავინახეთ, რას ლაპარაკობ იქ, ვინ ახმას ამოიღებდა? ყველა შეშინებულები ვიყავით. ჩემი ძმის მეგობრები მოდიოდნენ და იძახდნენ, რომ თავი გაიშტერე, არაფერი არ იცი, არ იტირო. არ იტირო, მოკლავენო. ვითომ ვერ ხვდები რა ხდება, ვითომ ძალიან პატარა ხარო. თორე შენს მოკლავენო. მე და ჩემ ძმას გვეუბნებოდნენ, რომ ჩვენ არ უნდა გვეტირა. ჩვენ პანაშვიდებზე ვიკავებდით თავს, არ უნდა გვეტირა, იმიტომ რომ ჩვენ ვითომ პატარები ვიყავით და ვერ ხვდებოდით რა დაგვებართა. ეს იყო ყველაზე საშინელება. და საკუთარ მშობლების და ძმების გასვენებაში არ წაგვიყვანეს, იმიტომ რომ იქ ზაზას ელოდებიან, რომ მოვაო და თქვენ არ მოგკლან, რომ ზაზა მოვიდეს მერე თქვენ გასვენებაშიო, რომ არავინ აღარ დარჩება, ხო გამოჩდებაო. ზაზა კიდე მოსაძებნი ყავდათ. გვეკითხებოდნენ ზაზა სად არისო და ჩვენ ვატყობდით სავანტყოფოშიო, რომ გზა აგვებნია. ხო არ ვეტყოდეთ ცოლის სახლში აწადეთ მიაკითხეთ. იარაღები სად არისო? არ ვიცი, ჩვენ თვალით იარაღი არ გვინახია არასდროს, ჩვენ მოთხარით. არაფერი არ ვიცით, რა თქმა უნდა, ყველაფერი. ზე მაგას ვეუბნებოდით. Ну სახლში არ ჩავყავდით სახლში. ყველაფერს აბრალებდნენ ჩემ ძმებს. იარაღები ქონდათო ეხაო შენ ძმებსო, იქო და ისროლესო. სახში, ანუ თამრიკოსთან მეზობელთან. არა, რა იარაღები ქონდათ, რა ისროლესო. მეზობელი გამოუვარდა მერე ამ ლანჩავას. რა ზვიადისტები იყვნენ და მაგიტო ჩახოცესო, რატომ უკალითო ეს ხალხი? რას ერჩოდითო დედას და მამას? რას ერჩოდით ამ ბიჭებსო? რა გინდათ ამ ბავშვისგან მუსიკოსით 15 წლის ხატვარია, რატო კლავთო, რო გაიყვანეს მოსაკლავად? აი სპარტა მაგ დღეს გადავარჩინეთ მოკლედ ესე რაღაცნაირად და მერე ჩავიყვანეს სახში, გადაქექილი, ყველაფერი წაღებული, რა შეეძლოთ, არ შეეძლოთ და ლანჩავა მეუბნება, მოაწერე ხელი, რომ არაფერი არ არის წაღებული სახლიდან. რას უნდა მოვაწერო ხელი, მეუთხარი? რა ვიცი მე რა წაიღეთ და არ წაიღეთ, არაფერი არ არის, რა უნდა ვნახო მეთქია, არაფერი არ არის წაღებულია, ოქრო ყველაფერი, ფული, რა ვიცი, ყველა გატანილია ყველაფერი, რა უნდა, რა უნდა ვიცოდე რა წაიღეთ და არ წაიღეთ, ან რას მოვაწერო ხელი? ფორმალურია, რა ვიცი, ჩვენი პრიორიტეტი წაყვანაც უნდა თუ რაღაც, არავინ აღარ დარჩათო. როგორ არ დარჩათო, იქ უთხრეს მე, ძმა ხო ყავთო უფროსიო, ხა ამ გაუბედურებულ ბავშვებს არ დაანებებ თავსო? სახლის წაღება ყველაფერი უნდა თუ რა, ყველანაირად არ ვიცი, გავეუბედურებინეთ. ამიტომ ვერ ხვდები ხოლმე, თუ იყო ეს ქუჩის გარჩევა, თუ იყო ეს ბოროტები,
თუ იყო ეს რაღაცა ქუჩური, რანაირად ესამხელა რაღაცეები, ხო, და აგერ გაზეთი კიდე. რა დაიწერა 3 მარტს. ეს გაზეთი დაიწერა მალევე და თავიდანვე შეკერეს საქმე. რო თითქოს თორაძეები იყვნენ პრელები, მოკლეს ვიღაც მხედრიონელი. აა მოამბეშივე გამოაცხადეს, რომ თორაძეების ბანდა ამოხოცეს და დაულაგეს იქ ავტომატები, მიმონკები, არა და არაფერი არ ქონდათ, ხელცარიელები იყვნენ, თავს დავდებ ამაზე. და აი ესე ტყუილი რაღაცეებით გაიძვრინეს თავები რა. უნდა დაშასილა პარკი. არავინ არ დაშჯილა, არაფერი არ მომხდარა. გავაგრძელეთ ცხოვრება. ხანსაც ცხოვრობდით, ხანსაც. მე დაუბრუნდით სახლში მალევე 40-მდე. სადაც მიაკითხეს ცოლის სახლში, წაიყვანეს ისეთი ნათქვამია რა. ისე წაიყვანეს, რომ სავარაუდოდ ცოცხალი ალბათ არ გადარჩებოდა, ნუ გადარჩებოდა ალბათ საწამებლად. და არ დაგვიბრუნეს. საფლავი არ გვაქვს, არ ვიცით სად არის. მე არ ვიცი სად წაიყვანეს. ცხოვრობდით მერე ვერის სახლში ჩვეულებრივად. პანაშვიდებზე ხო გვირეკავდნენ და მიცვალებულებს გადმოუყრით და ნუ ეს საშინელებებს ლაპარაკობდნენ, რომ საზა გამოჩენილიყო, აი ძალიან საშინელებებს აკეთებდნენ. აშინებდნენ ამ ჭირის უფლებს, ვინც გვერდში გვედგნენ მეგობრები. პატარა ბიჭები იყვნენ 17 წლის, რა ვიცი, პატარები რა, ეს მეგობრები, ჩემი ძმის მეგობრები, დიდები პატარები, ყველა საწიოკებდნენ. ვინც შეძლეს, გადაიბირეს. განასეთკეს, ასე ვთქვათ. ზოგი შეეკრა იმათ და უყვებოდა რაც ხდებოდა, ზოგი არ უყვებოდა. ნახევარზე მეტი მთელი საქართველო წამალზე გადავიდა. ყველა кайფობდა. ზაზას მიაკითხეს და წაიყვანეს. დამთავრდა ზაზას ისტორია, არაფერი აღარ ვიცით. გავიდა 2 წელი. ქვირეკავს ერთ-ერთი ძალი, გვეუბნება რომ ეტეხის სასტუმროში ბოროტები იყვნენ მგონი. ჩემი აზრით ის ამბობს და ამბობდნენ რომ პატარა თორეზე გაიზარდა და მისახედია. თორე სიცხს აიღებს. ერთ დღესაც კოლეჯში მიდიოდა ბაადამ. თებერვალი იყო. 20-21 რაღაცაზე. აღარ მახსოვს ზუსტად და კოლეჯში მიდიოდა, მეგობარს მიყავდა მამაჩემის მანქანით, გააჩერეს ახალგზაზე საბუთების შემოწმების მიზნით. ჩვეულებრივი მანქანით, ნომრები ქონდა იმ მანქანას. ავტომატიანმა ჩაცმულმა ტიპებმა საბუთები შეუმოწმეს, გადმოჭიქით ჩვენ მანქანაშიო, ჩაისვეს ორივე უკან. რაციით გადასცეს, რომ ორი ყვავსო, რაციამ გადმოსცა, ფიგურა დაიტოვეთ, პეშკა გაუშვითო თუ ბაიკიო. ზუსტად არ მახსოვს, რომელი სიტყვა იხმარეს. ამ მეორეს უთხრეს, რომ უკან არ მოიხედაო რა, ისე წადიო. ის მეორე წამოვიდა ტირილით. ბატა წაიყვანეს, ქუდები ჩამოაფარეს სახეზე. და მაგის მე არაფერი არ გავიგია. Ну, მოკლედ ძალიან შემწარავი ისტორია და დრო უსმენ, ნამდვილად ძალიან ცუდი ემოციები დაგეუფლება ადამიანს. პატა თორაძე ესე იგი საშილად და ესეთი ვანდალურად იქნა გატაცებული. აი ეს არის მისი ბოლო ფოტო, ერთი კვირით ადრე გადაღებული. აი ესეთ ფორმაში გაიტაცეს ის, აი ბანდფორმირებებმა, ესეთი შავი პალტოებმა მას, როდესაც ჩასვეს მანქანაში და როგორც თამარ თორაძე ყვება, ჩამოაცვეს ნიღბები და ისე წაიყვანეს, რომ რეალურად მისი ასავალ-დასავალი აღარავის აღარ გაუგია და დიდი ალბათობით ეს ადამიანი მოკლული იქნა და სამწუხაროა, რომ არც ზაზა და არც პატა თორაძეების საფლავებიც არ არსებობს და არავინ არ იცის სად წაიყვანეს, სად დამარხეს, სად გადააგდეს ეს ამ ადამიანების ცხედრები. შემდგომში უკვე პროცესები ცოტა სხვა მიმართულებით წავიდა, რადგან თამარ თორაძე ჩვენთან ინტერვიუში საუბრობს.
მიძმის მეგობრები იმედას ეკითხულობდნენ, სად არის, როგორ არის, ვის მიაკითხეს, მოაკითხეს, არ ვიცი რა თქმა უნდა, მე ვარ მაგდროს 15 წლის და მეუბნებიან, რომ შენც უნდა დაიმალო. თორე შენზეც მოდიან. ამბობენ, რომ გოგოც კარგად ისვრის და გოგოცსაც უნდა მივხედოთ, რომ შური არ იძიოს. Da gaçerdit qvela, tore tkuens gagakrobts uqveles. Da es vis vinabarebs, ogon darvits, magram vis muaqs es qvelaperi ratkmaunda maxsos ekha ert-ert Georgi Gio Khomasuridzia Gurulo. Da nu esera ramodenimi adamiani ratkmaunda maxsos amati sakhelebi da qvelaperi. Da mere mivdivar mit svimalebi monasters vapareb taws. Да, მე რო ვთხოვდები. ვიწყებ ოჯახურ ცხოვრებას და მანები მე თავს. რაღაცნაირად მანები მე თავს. მოდის 2000 წელი. იჭერენ რურუას, ჯორიკას. და მიბარებენ მე. კეკუა. და მე უბნება რომ რურუა მოკლა შენი ოჯახი და უნდა დაადო ხელი რურუას. Da me vekitkhebi ruruva mokla marto chemi ojakhi da marto ruruvas unda davado kheli da me uneba kho ruruva mokla sheni ojakhi da daade ruruvas kheli da me unebi romi agar shematsokhot da agar arverevi am gamotziebashi imito ro marto ruruvas ar mouklia chemi ojakhi kho fakti da me tu marto ruruvas davadeb khels ras izobs sva da ramdeni magat moundebat ro me vigatsas kheli davado marto imas unda davado kheli visats moundebat kho და აქედან გამომდინარე მე მივხვდი რომ შარში ვარ და ძალიან სწრაფად შევეცადე რომ დამეტოვე მინა ქვეყანა და დავტოვე. მე დავტოვე ქვეყანა, მაგრამ კეკუა ვერ დატოვა ქვეყანა. 2007-ში ჩამოკიდეს კეკუა რურუებმა. ჩამოახჭეს ციხეში. რურუები გამოვიდნენ ციხიდან და კეკუა ჩასვეს ციხეში. და თითქოს თვითმკვლელობით დაასრულა სიცოცხლე. საინტერესოა სად არის კეკუას ლოკონტი, სადაც იწერდა ყველაფერს. Და ნუ საინტერესოა, სად არის ის მასალები, რითიცაც ებრძოდა ჯორიკა რურუას და ზოგადად რურუებს. რურუებთან დაკავშირებით ძალიან ესეთი საინტერესო ფილმი გააკეთა ნათია მიქიაშვილმა, რურუების ანატომია, და სწორედ აი ამ ფაქტზეც საუბრობს ქალბატონი ნათია მიქიაშვილი კეკუასთან დაკავშირებულ სიტუაციაზე, როდესაც ანუ დაუპირისპირდა კეკუა რურუებს და განსაკუთრებით აი გიორგი რურუას. Патиша. Араофициалური ინფორმაციით 2002 წელს ძებნილი ჟორიკა რურუა ესპანეთის პოლიციამ საპასპორტო რეჟიმის დარღვევისთვის დააკავა, რასაც მისი თბილისში ექსტრადირება მოხდა. ჟორიკა რურუა თბილისში უკვე მაშინდელმა თბილისის პოლიციის სამართლოს უფროსმა დავით კეკუამ დააპატიმრა, რომელიც 2005 წელს ნიკა რურუას ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ დააკავეს, ხოლო 2007 წელს კეკუა 25 ოქტომბერს საკანში ჩამოხრჩვალი იპოვეს. კეკუას ოჯახი არ ეთანხმება ძიების თვითმკვლელობის ვერსიას და კეკუას მკვლელობის დამკვეთებად ძმებ რურუებს ასახელებს. მათი განცხადებით, ჟორიკა რურუამ კეკუაზე დაკავებისთვის შური იძია. ამ ფილმში თქვენ ასევე ნახავთ ნათია მიქიაშვილის ფილმში სხვა უამრავ მკვლელობასთან დაკავშირებულ გარკვეულ ინფორმაციას, რომლებშიც მხილებული არიან სწორედ გიორგი და ნიკა რურუები, რომ მათ უამრავი ადამიანთან მიმართებაში ჩაიდინეს ძალიან საშინელი ქმედებები. ხო, აუცილებლად უნდა ვთქვა ის ფაქტი, რომ პაატა სიარაღი რო დაადო თავზე და კლავდა ვერისულა ბერიძე იყო, რომელიც დღეს ფეღბურთიაბარია და მოზარდებს ასწავლის ფეღბურთს და ზრდის მოზარდებს ლერი სულაბერიძე. და ნუ რა თქმა უნდა არ შემილია ახსენოს არალა, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი მილიონები და შეიძლება დღესვე ამ წამსვე გამაქროს აქედან. Ну არ შემილია ეს ხალხი ახსენო რა. მაგრამ ძალიან დიდი მადლობა და ვარ ბედნიერი, რომ დღეს ჯორიკა რურუა არის ციხეში, არ ძინავს და ეშინია, არ იცის როდის გაგუდავენ და მე ეს מחარებს. და ნუ ხო რა ეგოისტურად გამომივა, მაგრამ რაღაცნაირად გამიხარდა, რომ ამდენი წლის მერე პირველად ჩავედი საქართველოში და
თითქოს გზაგაწმენდილი და მხდა, რომ მაგდროს დაიჭირეს როროა. მართალი არა, იმიტომ რომ ამდენი ხალხი დახოცა. მაგრამ არც მაგას ვჩივი რატო რა. და კიდევ სადღაც აი ძალიან ცოტათ იმჯერა, რომ არსებობენ ადამიანები ისეთები, ვინც გამოიჩენენ კიდე გულისხმიერებას და რაღაცნაირად ამ თემას ამოწევენ, დაინტერესდებიან და დაესჯიან ამ ხალხს. თუ არ დაესჯიან მაინც კითხავენ, სად წაიყვან ეს საზათორაძე და ვაატათორაძე და დაგვაბრუნებინებენ როგორმე და დამასაფლავებინებენ ჩემს ოჯახთან ერთად. ამას თუ მაინც გააკეთებენ, ძალიან დიდი მადლობელი დავრჩები. და იმის თქმა მინდა, რომ არ იყვნენ თორაძეები მოსაკლავები და იმათაც ჰქონდათ იმის უფლება, რომ ჩაეცვათ შალვა კოსტუმი. იმათაც ჰქონდათ უფლება, რომ ესწავლათ, განათლება მიეღოთ. იმათაც ჰქონდათ უფლება, რომ ბიზნესმენები ყოფილიყვნენ. და იმათაც ჰქონდათ უფლება, რომ უკეთესად ემართათ საქართველოს. მკვლელებისგან განსხვავებით. მშობლებზე აღარ ლაპარაკობ, რომელმაც ქვეყანას ამდენი შვილი გაუჩინეს. და თან ძალიან კარგი შვილები გაუჩინეს. ამ 28 წლის განმავლობაში არ ყოფილა გამოძიება ამ საქმესთან დაკავშირებით. ამ პროკურატურას თხოვნით მიმართავ. იქნებ თუ გამოძიება არა, დაკითხონ მაინც გიორგი რუროა ჟორიკა და ათქმევინონ, სად წაიყვანა ჩემი ძმები და სად დამარხა. რო გადმოვასვენო ჩემს ოჯახთან ერთად და დავასაფლაო. აღარ ვინ დაახვრეტინა რა მოხდა, მაგას თუ ვერ არკვევენ და ნუ ძნელია გავიგეთ, ის მაინც ათქმევინონ იქნებ, სად წაიყვანა. ნებისმიერი ადამიანი, რომელიც აი ამას ნახავს, საკუთარი თვალებით დაინახავს, როგორ ხოცავენ დედმამა, საკუთარი თვალით დაინახავს, როგორ ესვრიან მის ძმებს და ხოცავენ, ნამდვილად ძნელია ამის შემდგომ ცხოვრება გააგრძელო, მაგრამ თამარ თორაძემ მონახა თავის თავში ძალა და ანუ როგორც ხედავთ გააგრძელა ცხოვრება, მას თავისი პირადი ცხოვრება აქვს და დღეს ის ამერიკაში საქმიანობს და მოღვაწეობს. უკვე წლებია ამერიკაში ვცხოვრობ, მაქვს პირადი ცხოვრება, ყოველდღიური შრომა, როგორც ყველა ემიგრანტს, უსაფრთხოება. რაც მოსახდენია, მოხდება მაინც, ღმერთი გვიცავს, ამერიკა გვიცავს. ახლა ზოგადად მშიშარა არ ვარეს, როგორც ასეთი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ნიკოლოს, რომ დაინტერესდით ჩემი ოჯახის ისტორიით. ეს გმირობის ტოლფასია. ამდენ წლის მერე პირველად ვარ ეთერში. ძალიან ვაფასებ ამას თქვენგან. ოღონდ ეს მადლობა. აი ამით დავასრულე ჩვენ თამარ თორაძესთან ინტერვიუ და მართლაც საშინელი არის, რომ ჩვენ აი ესეთი მცირერიცხოვანი ერი ვანადგურებთ ოჯახებს არაფრის გამო, კლავთ თან ბრავალშვილიან ოჯახებს. ჩემში ყოველთვის აღტაცებას იწვევდა ის ოჯახი, რომელსაც ბევრი შვილები ყავდა და აი ესეთი ოჯახი, რომელიც განადგურებული იქნა, დღესაც გამოუძიებელია საქმე და არავინ არ დაშჯილა იმისათვის, რომ აი ეს 7 ადამიანი, დედმამა და 5 ძმა, 5 შვილი, აი ამ დედმამის აი ესე სასტიკად იქნნენ მოკლულები. I'm down there.
მეიმდენაც შევაჩვია სიკვდილი აქამდე რომ ცოცხალი ვარ მიკვის მეიმდენაც შევაჩვია ლანდეს მინდა თოლშიც მათი კვალი ჩანდე Meimdena shevetriya sikudu Akamdero sotskhali varmikus Meimdena shevetriya landas Minda tolshit mati kwari chandes Meimdena shevetriya sikudu Akamdero sotskhali varmikus დიახ, ძალიან შემზარავია ამ ყველაფრის ყურება და ორმაგად შემზარავია, როდესაც აი ამ საშინელი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ტრაგედიის ავტორები დღეს გარეთ არიან და ზოგი ძალიან მოწინავე პოზიციაზეა და ზოგი საკმაოდ დიდ თანამდებობებსაც იკავებენ და რეალურად ქვეყნის შეიძლება ბედსაც განაგებენ. დღევანდელი გადმოსახედიდან რას თვლით შეცდომად, თქვენ შეცდომად, რასაც სიტყვაზე იგივე შემთხვევაში არ გამიმეორებდით? შეცდომა რა იყო? დღევანდელი გადმოსახედიდან რა თქმა უნდა სხვანაირ წავყვანდით ჩვენ ცხოვრებას ახლა. მეტ განათლებას მივიღებდით, მეტ გამოცდილებას, მეც ვიმოგზაურებდით, მეც აი ჩვენ სურვილებში და გავერკვეოდით უფრო მეტად საკუთარ თავში. აი ეს არის რა თქმა უნდა. დღეს გიორგი ჟორი კარურუა იმყოფება მერვე საპრობილეში გდანის ციხეში და ეს ადამიანი ამ ადამიანს შეფარდებული აქვს წინასწარი პატიმრობა, მინდა რომ გაუშვათ კადრები რეალურად მისი აი ამ საპატიმროში ყოფნისა. ჩვენ უდანაშაულობის პრეზუმციას ვერ დავარღვევთ, სანამ გამამტყუნებელი განაჩენი ვინმეს მიწინამდე არ გამოავრო. ჩვენ ვეყრდობით თამარ თორაძის განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ სწორედ ჟორი კარურუა და კიდევ უამრავ ადამიანმა მიიღეს მისი ოჯახის განადგურებაში მონაწილეობა. აქედან გამომდინარე, პროკურატურამ არ არის აუცილებელი, რომ თამარ თორაძის განცხადება იყოს შეტანილი პროკურატურაში. დღეს ექსკლუზიურად გავიდა მასალები ამ და წინა გადაცემაში იმასთან დაკავშირებით, რომ ხელს ადებს თამარ თორაძე ჟორი კარურუას, გიორგი რურუას მისი ოჯახის განადგურებაში. ამიტომ ვფიქრობ, რომ აი ციხეში მყოფი გიორგი რურუა, რომელსაც აი ხა უყურეთ თქვენ, ალბათ აღდევნებთ ფაკურს, ნიმუშებს უღებენ, ესე იგი ნიმუშებს იმისათვის, რომ ექსპერტიზა ჩაუტარდეს დნმ-ის თან დაკავშირებით, ამოიღეს სხვადასხვა ნივთები მისი საკანიდან, რომელ საკანში დღეს იმყოფება. ამიტომ აუცილებელია დაიკითხოს ეს ადამიანი და დაიკითხოს ის უამრავი ადამიანი, რომელიც აი ამ საქმესთან მიმართებაში არის ხილებული თამარ თორაძის მიერ. და აუცილებელია ასევე ალბათ თამარ თორაძის დაკითხვაც, რათა ერთხელ და სამუდამო წერტილი დაესვას ამ ყველაფერს. კიდევ ერთხელ მეორებ, ძალიან ბევრი ვერსიები მოვისმინე მე და ნამდვილად არავის არ აქვს უფლება, რომ გაანადგუროს ოჯახი. თამარ თორაძეც საუბრობდა იმის შესახებ, რომ მისი ძმები ანგელოზები არიყვნენ, მაგრამ არც არავინ მოუკლავთ, არც არავინ დაუყაჩაღებიათ, არც არავინ მოუპარიათ და თუ კი რაღაცა იყო მაგალითად მათქმედებებში, ეს არ იყო ის დანაშაული, რომლისთვისაც მათ ესეთი სასტიკად უნდა მოქცეოდნენ. და მე ვფიქრობ, რომ იარაღი ბევრს ეკავა
მაშინ, მაგრამ ის იარაღით მაშინ დაამხეს კანონიერი ხელისუფლება. პარლამენტში დაჯდნენ და ხელისუფლებაში და დღესაც ხელისუფლებაშია ბევრი და ოპოზიციაშიც არის ის ადამიანები, რომლებიც ტყვიამქვევებით იყვნენ შეერაღებული და ურტევდნენ მთავრობის სასახლეს და ზვიად გამსახურდიას ხელისუფლებას და ამიტომ არავის არ ქონდა დედმამა, დედის დღეს მოეკლა ცხრაშვილის დედა და გაენადგურებინათ უიარაღოდ დარჩენილი ორი ძმა და შემდგომ ორი ძმა კიდევ მოეპარათ. ეს არის საშინელი ტრაგედია და მე ვფიქრობ, რომ წერტილი ამას უნდა დაესვას ყველაფერს და უნდა გამოძიებულ იქნას ეს საქმე და მე მივმართავ პროკურატურას, რომ ეს არის ნივთიერი მტკიცებულებები, უავრავი მტკიცებულება იყო აი ამ ჩვენს ორ გადაცემაში და აუცილებლად უნდა დაიწყოს გამოძიება, იმიტომ რომ ამას ხანდაზმულობა არ აქვს, ეს არის დანაშაული, რომელიც უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს, რომელიც ჩადენილი იქნა თორაძეების მიმართ და მე ძალიან მზარავს ნაცმოძრაობასთან დაახლოებული ადამიანების განცხადებები აი ამ გადაცემებთან მიმართებაში და მე ვფიქრობ, რომ დღეს რომ თორაძეები ცოცხალი ყოფილიყვნენ, ალბათ ნაცმოძრაობის აი ეს სატელიტები, რომლებიც იგესლებიან და საუბრობენ, რომ თათ მასეც კი არ არის საქმე, როგორც მაგალითად თამარ თორაძე საუბრობს, ალბათ დღესაც დახოცავდნენ ესენი თორაძეების ოჯახს. კარგად ზანდებოდეთ, შევხვდები ჩვენ პარასკევს 5-ის ნახევარზე, ეს არის ჩვენი შეხვედრის დრო ობიექტივზე და ვიცი, რომ ძალიან ემოციური იყო აი ამ ორი გადაცემის ხილვა და იმეც ვიტოვებ, რომ შემდგომ გადაცემებში უკვე პოზიტიურ თემებზე გვექნება საუბარი.